აი ეს ბავშვების დანახმარება. შენ მოყარე და ან ჩენე ვარ, ხო? არა, ესე მოხდა რომ მომაღმოშდი და ეს ბავშვები მე დანახმარება. ხელში ჩვეულებრივი ისე ავტომატი. იმათ რა ეჭირათ? ავტომატები, ყუმბარ-ყორცი. ყუმბარ-ყორცი ხო და? ორი ტომა რა ყუმბარ-ყორცი. RPG-ები ხო? კი. და დაახლოებით 20 ერთეული ექვადენის ტიპის ყუმბარები ქონდა კიდე დამატებული. ე ვერ ხელის განძრევი არ მოაცეთ. არა. საიდან შემოვიდა? ერთი მოგვიკლეს კვეწინაძე. უაშილი დააჭერეს, ერთი ჯარისკაცი დააჭერეს კიდე და ეხლა. საიდან ჩამოვიდნენ ეგენი? აი კედელი რო გაარღვიეს, ნუ აქეთ კედლის შედეგად. ფეხით იყვნენ მოსულები მოყოლები? არა, მანქანით მოყოლები. რამოდენიმე წამში, 10 წამში მოყოლებოდა მანქანით. ხო. კოროლას ტიპის კოროლა რო ქვია, ესეთი მანქანა. და ჩამოქვეითდნენ ერთ და 4 დღე შემოვიდა ბაზაზე. მაგრამ ვერ მოახერხეს. და ესე მიმართული აფეთქება იყო, ხო? მიმართული აფეთქება იყო, კი ბაზაზე იყო. ავტომატი მოვართო პირდაპირ ესე. და ეგრევე ორი დააწვი. ნუ სამი. ოთხი იყო. არა, მაგრამ ოთხი იყო, კარგად. შენ რამდენს შენ სამი დააწვი. მე ოთხი ვინ მოყვა? ბავშვებმა იშორეს, აი რა მომესწრება. მე ოთხი იზაბას ასე ფეთქებია თვითონ. მანქანის ესე. ამან ხო. ხო. და სად იდექ შიგნით იდექი? გარაჟში ვიყავი, სასასონებრო გარაჟში. აი, ესე იგი ის ეხბათ შემოვიდა ეს ნამსხვრევი. იმიტომ რომ ეს ბარიერი გამოანგრიეს მე მითხრა და მე მიმართული ის იყო. მესამე რიგში ვიყავი. შინახული აქვს ბატონ პრეზიდენტი. მესამე რიგში იყო. აბა რა მოხდა? შეხა რა ხელა რა აღოდენა. ეს თილისმანიას უნდა ატაროთ. აწი არაფერი აღარ მოყვა. ამ ხერხში მოხდა? და გაგიტეხა თუ რა იყო? არა, გამიგებდა და შეიჭრა. 22 ბატალიონის სახელით.